გიორგი ანწუხელიძე გაიხსენეს ახმეტის რაიონის სოფელ ქვემო ალვანში. გმირის მშობლიურ სოფელში მის მემორიალთან დილიდან ადგილობრივი მოსახლეობა შეიკრიბა. გიორგი ანწუხელიძეს ხსოვნისთვის პატივის მისაგებად ახმეტაში ჩავიდნენ და მემორიალი ყვავილებით შეამკვიეს როგორც ადგილობრივი ხელისუფლების, ასევე პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებმა. დღეს ჩვენ პატივი მივაგეთ და მოვინახულეთ საქართველოს ეროვნული გმირის გიორგი ანწუხელიძის მემორიალი. მთელმა საქართველომ იცის ამ ადამიანის გმირული საქციელი და გმირული ნაბიჯები 2008 წლის აგვისტოს ომის დროს და ამ ადამიანმა საქართველოს ისტორიაში კიდევ ერთი გმირული ფურცელი ჩაწერა. ასეთი გმირების მხრებზე მოვიდა დღემდე საქართველო. მათთვის ყველაზე დიდი პატივის მიგება იქნება ტერიტორიული მთლიანობის უსწრაფესად აღდგენა, ქვეყნის გამთლიანება. გიორგი ანწუხელიძე იყო ადამიანი, რომლის გმირობამაც 2008 წლის 8 აგვისტოს შეძრა მთლიანად მსოფლიო. ეს ადამიანი იყო აი ამ ლამაზი სოფლიდან და მე მინდა რომ გიორგი ანწუხელიძისნაირი გმირები ყოველთვის გვახსოვდეს, პატივი ვცეთ მათ ხსოვნას და ჩვენი მომავალი თავები აღვზადოთ მათ გმირობებზე.